გამარჯობათ ძვირფასო ტელემაყურებლებო. Ჩვენ ვზრუნავთ თქვენთვის. Ჩვენ დიაბეტიან პირებს ვეძახით წკბილ მეგობრებს და ეს წკბილ მეგობრებზე ვილაპარაკებთ. Კიდევ ერთხელ ჩვენ ვილაპარაკებთ იმ სფეროზე, რომელზეც ბევრი მისი არის. Და გულახდილი საუბარი ექიმებთანაც ზოგჯერ კი გარკვეულად ლიმიტირებულია და ტაბუ დადებული. Insulin terapie este dacă și repet. Bevri mitia. Cerți halse, eșinie insulin terapie este, insulin terapie este dacă și repet, este comentarii. Adică insulin terapie este sașeniari. Bune privire, profesionalii endocrinologii nici nu au insulin preparate. Insulin terapie, curnaluba, daiți o atashras, o da orțați. Dar snobilie, am atopebis. Guari, saheli, da, mogi să ne pat, haris hitis, indruindel insulin, treundel insulin, beurat ceamurceva. Da, im insulin se hlarceti comisie, rumenica controle, samle, zarda ușeps, bazarse. Sa medicină, comerțiu, bazarse. Dres insulin este preparat, e beurat upro subtare, vidre adamianis insulin, tuit adamianis insulin, pacientul ucete, tuat insulin, ჩვენ უნდა ვიცოდეთ, რატო უკეთებთ ინსულინს, რა ტიპის ინსულინს უკეთებთ, რა მიზნებს ემსახურება. Ორი ძირითადი შეიძლება გამოვყოთ საკითხი. Ერთი ეს არის, რომ ინსულინს უკეთებთ იმისათვის, რომ სიცოცხლე შეუნარჩუნოთ ამათთვის. Მეორე, იმ მიზნით უკეთებთ, რომ რომელიმე მოსაუდნელი გართულება შევაჩეროთ და გავაადვილოთ მისი ცხოვრება, სიცოცხლის ხანგრძლივობა. Ცხოვრების ხარისხი ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ინსულინთან დაკავშირებით. Ინსულინმა არ უნდა გამოიწვიოს რაიმე, ვთქვათ, გვერდითი მოვლენა. Ინსულინის გვერდითი მოვლენა ერთი ცნობილი არის. Აი, ყველაზე საუკეთესო ინსულინსაც კი დოზა ზედმეტი თუ არის, სისხლის შაქრის შემცველობა პაციენტს უარდება და მდგომარეობას ჰქვია ჰიპოგლიკემია. Ეს მდგომარეობა ძაღლებში იყო აღწერილი პირველად 1921 წელს და შემდეგ ერთ-ერთი ამოწურს რომ გაუკეთეს დიდი დოზა ინსულინის, მან თუდად იგრძნო თავი და ამის მერე ეს თავი შემოვიდა შესასწავლად ჰიპოგლიკემიური მდგომარეობა. Ამას ახლა ტაბლეტებიც კი იწვევენ ამ მდგომარეობას. Ამ მდგომარეობას ართულებს ხოლმე ჰიპოგლიკემიური მდგომარეობას საჭმის არ მიუღებლობა, ზედმეტი ფიზიკური დატვირთვა. Ახლა ინსულინთან დაკავშირებით, ახლა ინსულინთან დაკავშირებით გავრცელებულია ხმა, რომ თითქოს ეს არის საბოლოო ეტაპი დიაბეტის და რომ ინსულინის მერე საერთოდ ამოტოპს ჰორიზონტები სიცოცხლის, ისი მოღვაწეობის არანჩას. Და გაურკვეველი არის. Ეს სრულიად მიუღებელი და არასწორი არის. Შეიძლება რიგ შემთხვევებში გამოყენებული იქნა დიდი დოზა ინსულინის, ან მცირე დოზა გართულებები იყო დიდი რაოდენობით და ამის გამო ეს გავრცელდა პაციენტ და პაციენტზე. ექიმებში, პროფესიონალ ექიმებში, ენდოკრინოლოგებში ეს აზრი ბუნებრივი არ მეფობს და მას ჩვენ დიდი ხანია უკვე ვებრძვით ამას ჩვენი მაგალითებით. ახლა ჩვენ რო გითხრათ, რომ ყველა ენდოკრინოლოგი ფლობს ინსულინ თერაპიას, მსოფლიოში ესე არ არის. აქ ცალკე დარგი არის თვითონ დიაბეტოლოგიაში ინსულინ თერაპია, დიდი თავი არის. Da, ეს გაჩერებული არ არის ცოდნა ამხრი. Მუდმივად ვითარდება. Მუდმივად ჯოროდადას რავის გადავდგამ თახალს, შეიძლება მოგვეჩვენოს რომ მივახციეთ წვერვას. Აი მაგალითად პირველად ინსულინი რომ გამოიგონეს, მოიგონეს, მაშინ აკეთებდნენ ღორის ინსულინს, ღორის კუჭუკანა ჯირკვალიდან. ვინაიდან ღორის კუჭუკანა ჯირკვალი თვითონ მორფოლოგიურად და ასევე ინსულინი თვითონ სტრუქტურის ძალიან გავს ადამიანის ინსულინს, მაგრამ ბუნებრივია მისი ანალოგი არ არის. ეს იყო ძალიან დიდი წარმატება. პოლიკომპონენტური იყო პრეპარატები. შემდეგ მოიგონეს მონოკომპონენტური პრეპარატები. პირველად გამოვიდა გახანძლებული ინსულინი, შემდეგ გამოვიდა ხანმოკლე ინსულინი. ეხლა მე ამას მოყვა კიდე ადამიანის ინსულინი, ეგრეთ წოდებული HM ინსულინი. Da, ჩვენ უკვე სულ სხვა ეპოქაში ვართ. Ეხლა ვართ ინსულინის ანალოგების ეპოქაში. ინსულინის აი ამ თელ დრამატულ ისტორიას თან ახლავს გამარჯვებები. ჩავარდნა არც ერთი არ ყოფილა, სუწინსვლა იყო. 7 ნობელის პრემიის ლაურეატი. არის 7 ნობელის პრემიის ლაურეატი. Პირველი ლაურეატი იყო 2
Bantingi, da Macloidi, Toronto's clinica și mușoul de nerti, o gangopile bizgam de Macloidi, naționologite, Shotlandieli, o da mușoul de Canada și mașin Canada e hotili Britanetis imperis dominioni. Da, Frederic Bantingi, o ce ule brivie chimii, cum culevari, da mas ideea mă uidarum, culevi ce ai terapia experimenti, zahlebi de da am prisaru, pancreas și scuciu că n-a girgoli, da am ocops insulis. Am aspinta pe vertit lismere, mă va, este o comerțiul insulini, da am ocita de comerțiul insulini, da am ocșu Americi și alte state și el ai linii, da în druin din tavobis, humanul rubar și de domare obda. Arda acestes patenti am preparat, în turbe vrea de mi-a nicu, da vă de bune, roieșu odat, te-am supliu și patentis care și cada se tericotna, rugur, nu dam să te insulini preparat. Da, pirvelat, da, ires Daniele Matavistan, da? S-a interesat, am patara pe vana și Daniele și ori pirma și eicuna. Erti nordiski, da, și am de și ori samitele smere și eicuna, novo, novo. Da, trebuie pirma scrie, sin ca erti am de și am de cotmos, da, atia în televiz, da, să trăși, da, am Daniele pirma scrie, novo nordiski. Daniis, realuba și esari, o la zetidi concerni, sartut. Romelis, industriului concerni, romelis ușuie, se este magal efectul, magal tehnologie, se dam are bun, magal codonaze, am de mult codonaze, dam are bun preparat. Me adrenam popivar, am cărcanașit, am se ghi carcanașit, schide, pe sine, ușuie din chromatografiul, metod, da, mati, chromatografie, bi, o, ați sarturi în sahlis și mahlis. De la zgavsir a sahlis, o la peristus cu anaira teriga de gete bulida, o la concurenția suțeleps. Sami pirmari, romenii sușuep, sami insulini preparate, socliu și la romenii haris și scamie. Asta că tu mă sahle opas, ce în periodul ăla tu ați spus informația, e mai sunt dacă și rebitro, David Suat, am insulini haris și șemutana sa catoloșii, de unde a ghitrat, trei s-a pus, Dațuliare, care scrie dațuliare. Și în gândă, ideu că te s-a trăit trianat, s-a catolos, am avut opebis, trianat, as procent, ianat, cum la loba, insulin terapie, spasa, zicos, da puțin nebuli, dar n-am medru insulin, zero, mă s-a zis, ne-am zis, am oani, Europi screvenebi. Industriul a ganvit are buli, Europi screvenebi. Ahali screvenebi, chiar ai Europi, zgai, tiani buli, Europi, zgai, clasic buli screvenebi. Saprangeti, Germania, Italia, Spania, tiara s-a zis, ne-am zis. Titoul lui Hrana, ai să-ți insulini unde ai o sacatoloșie, anu insulini analogi. Insulini sunt preparate pe care ultrahan mogle, romelis mogle, sunt 8 saati zgavolo, 8-5 saati maximum, ram de germe unde ai ghetu sau în tocmă, are insulini șepani, s-a dat să-și o revedi, șprici ce ule brivi, aserteuliani, tu vin, s-a dat mena ca autor, mod serteuliani, insulini s-a dat dar și ghidot, imaptiac și are ghidot, da, tu și el, cargatați, Gați felesi, saptiatis, tanam șronul, vinț ormul certeulian insulini și priceps ghidis. Tavi saptiac și esari, mom cum reblis motuile, ba de ce ulei vrui motuile, ba roi osro, ahla da sahep zvel, se se sara. Ormul certeulian iari, orna hevarger, meti, moțulobit, actiobit, da, auzilobat, unda, da, vede, samot, opiama, simt. Tinam de exemplu, și mașinile vom movides, hipoglicemis, epizodile, țasuri verioare. Insulinebi are aseve, insulinis preparatebi, gahangzilive buli, zalien gahangzilive buli, ozdaot saat semetis, hangzilive bak insulinis preparateps, da are insulinis preparate, ide șereuki, sahis. Am insulinis, am o genebi, ce sa zile beli are, ce enru, ragava geto, triti gans hodebo, zveli insulinis preparatebi sa. Rogorski gaiketep samantop, am insulinis, se grebe și ule geamus. Anu, nahevar sa, dros ar carga, streși tu ikete, scoate, zveli tipis insulins, grețo de bul, adamienis insulins, nahevar sa, tian, ormoc, tutun, da el dotus, ceamas. Tu man darhvi es regimi, es dro, dați se buli dro, mașin insulins, preparate, tavis activobas, am țireps, da, armocmedes, și a caz vera kveiteps. Achidan gaum dinare, han, ultra han mocle insulini, Pitapirul Mokmedos, Pitapir, Itzhev Mokmedevas, es zanen cargiai. Economicul, maciune blepitatski, zanen misahebia sahab tiposatis. Amat obindruiz gamul, bașirode se celudeba, insulinis gaketevidan, ceamas. Sarape sarape tipsantrus. Tu ți-ar movit gintru, sakatuloși,
20000 ადამიანი იკეთებს ინსულინს ყოველდღიურად. მაშინ რა უნდა ვთქვა ჩვენ? Ხო სწორია, ხომ ისაღები არის ასე რა, რამდენი დოლარ შექმნის 20000 ადამიანი, რომ გამოვრავლო რომ ყოველდღიურად ისინი თითოეული მათგანი, თქვა 2-3 საათით მეც მუშაობს ვიდრე სხვა ინსულინთან შედარებით, რომლის დროსაც ის არაფერს არ აკეთებს. Აშკარა პრივილეგია არის. Ასევე ამ ახალ ინსულინის ტიპებს ახლავთ რა საინტერესო ჩვევა, რომ ისინი შაქარს ესე უცებ დაბლა არ აქცევენ. Და ახლა ჩვენ ბოლო დროს ვართ აუდიტორიებში, სადაც მოხსენებლები ასეთ საინტერესო თემატიკას იხილავენ. Რა არის დიაბეტის საწინამდეგო იდეალური პრეპარატი? Თქვენ რა ჩატარდეს? Იდეალური პრეპარატს აუხსენებთ მაყურებელს. Ბოლო პერიოდში ჩემი აზრით და ანუ რა ვიცი ახლა მეგონი ეს ბოლო პერიოდში გავრცელებული აზრი ამ თემ მსოფლიოში დიაბეტის სამკურნალო იდეალური პრეპარატი ყველა პაციენტისთვის არის ინდივიდუალური. იმდენად რამდენადაც ინდივიდუალიზაცია დიაბეტის მკურნალობის არის ეს მიმართულება. Ideal preparați raunda a hasiatului, individualul, mitcomis dros, arceul ideal preparați, hipoglicemis, naclebi riski, eserti, da, meore, glucozis variabilobis, naclebi macione glebiano. Preparați romul sa trebulul sa de meni, unde iți leute sa șoarele pas, mucnili scorobis regimis, arunda ihos ICT momente birocoriți, cu antuite hlano, ძალიან კარგი ინტერპრეტაცია იყო და პირველად მოვისმინე სხვათა შორის მართლა რამდენ საქმის გააკეთებ და იმ ნახევარ საათებში თითოეული ადამიანი. Ეს ერთი. მეორე მომენტი არის კიდევ ის დავამატებდი, რომ ჩვენი პაციენტები, რომლებიც ინსულინმომხმარებლები არიან, ძირითადად არიან ასაკობრივები. Მათ აქვთ ასევე ენცეფალოპათია, დიაბეტის გამო გამოწვეული ან დიაბეტის არ გამოწვეული, ისე გამოწვეული ენცეფალოპათია. შესაბამისად რისკი და შანსი იმის, რომ იმ ნახევარ საათში დაავიწყდეს კვება, ან გააკეთოს სხვა რამ, გადაავიწყდეს აბსოლუტურად, ან დაავიწყდეს ინექციის გაკეთება და ისე ჭამოს, გაცილებით უფრო მაღალია, ვიდრე როდესაც იკეთებს ადამიანი ინსულინის ანალოგებს, რომელიც საშუალებას იძლევა, როგორც კი გააკეთებთ ინექციას, მაშინვე მიირთვას საკვები ადამიანმა. Ანუ პრაქტიკულად ის, როდესაც წინ უდევს საჭმელი და მზად არის საკვებისთვის, ჭამისთვის, მაშინ იკეთებს ინსულინს. ეს არის არაჩვეულებრივი პრივილეგია აი ინსულინების. Გარდა ამისა, პრეპარატი, ინსულინის პრეპარატებზე თუ გადავალთ კონკრეტულად, ინსულინის ანალოგების უპირატესობა ადამიანის ინსულინთან შედარებით არის ჩემი აზრით ძალიან დიდი, როგორც თვითონ ადამიანისთვის, ასევე სახელმწიფოსთვის ხარჯის ეფექტურობის მიხედვით. იმიტომ რომ კონკრეტულად რას გულისხმობ ამაში? Ადამიანი, რომელიც იკეთებს ультрахамокле ультрагахანცრებულ ინსულინის ანალოგებს, ამ შემთხვევაში ეს ინსულინის ანალოგების დოზა გაცილებით ნაკლები ჭირდება ვიდრე ადამიანის ინსულინისა. ჩვენ ამ ორს იმიტომ ვადარებთ ერთმანეთს, რომ ჩვენს ბაზარზე დღეს არის ორივე ტიპის ინსულინის გამოყენების შესაძლებლობა. აქედან გამომდინარე მოიტანა ჩვენმა საუბარმა ზუსტად ეს თემა. დამთხრობით ბატონო. ერთი რამ შეიძლება დავამატო მე ამას. Preparați tu იღებს პაციენტი. Აი ესეთი ოცნება არის, თქვა, ექიმის მხრივ და პაციენტის მხრივ, რომ შაქარი, თქვა, სისხლის შაქრის შემცველობა ნორმაზე დაბლა არ უნდა დავიდეს. Და ეს პრეპარატმა უნდა იცოდეს თვითონ. Ხო, კარგი ოცნება არის. Და გარდა ამისა, ხო, პრეპარატში ასევე ჩადებული უნდა იყოს მზნობელობა, ესე იგი ურთიერთ კავშირი არის ესეთი, რომ თქვა, ინსულინის შემცველობა თუ მაღალია, რომ რეგულაცია მოახდინოს პრეპარატმა და ნორმას მიუახლოს. Თუ ის დაბალი არის, ის არ უნდა დააქვეითოს. პირიქით, ის ნორმას უნდა მიუახლოს, უნდა აწიოს. Ასევე ინსულინის ხომტერი არის ერთი ჰორმონი, გლუკაგონი. აი გლუკაგონთან დაკავშირებით ძალით თქვენ. გასაკეთებს გლუკაგონი და როგორ უნდა იგრძნოს პრეპარატმა გლუკაგონი. Preparatul robotului de X-nos glucagoni. Realul atarsebops insulini s-a ținut de cohormone, vii roblebiți organici gamul opien, da, atrgunave insulini s-a mocmat de pas, și se va misi atam hormone, vii gamul șoi bazearis, da, moc idebuli, gagatebuli insulini s-a dozis efectul roba, mihebuli s-a gobis, și se va misi obași, da, am hormone, vii smie cu trebara să gorele glucagoni, a se vestresis hormone, vii roblebiți mocmat de pe insulini s-a udenu bazesis.
Realul este că trebuie să arsebăm preparate, bine, este ugă tablete psiheba, romlebit, reagire pe glucagonis raudenopazeta, misi glucagonis raudenopis modificire, aherhebim glucozis tonis normalizația sisce. Absolut, este prima delitual tahetuit, preparate scris separat, sa corolea, tamuk idebulia, misi, efect. Imitrom, argamuicios, hipoglicemiul, comareu, pe bitei, preparate, virumul, rumlebit, aritom, hipoglicemiul, comareu, pe bitei, fiul, odept, arașa, cristam, te preparate, aramit, antihipoglicemiul, preparate, sam, isinit, oven, glicemis, donis, da, regulire, pasis, ce, da, ara, glicemis, donis, da, se masis, ce, rogoriți, cu dau, șoate, spiralita, obis, sufai, șardona, glibin, clamiti, rumul, ce, nagea, se vor mocme de baconda, da, ce, trebuie, au garantemi, ați reușit, am preparat, ce, da, arbeite, nu, da, საერთაღარ გამოიყენება საქართველოში. Იმიტომ რომ არსებობს დღესდღეობით ძალიან დიდი არსენალი იმ უვნებელი პრეპარატებისა, რომლებიც არიწვევენ ჰიპოგლიკემიას და ახერხებენ რომ გლუკოზის დონე ვარიაბელობის გარეშე, ანუ მაღალი ფლუქტუაციის გარეშე დარეგულირდეს ადამიანის ორგანიზმში. Ასეთ პრეპარატებს მიეკუთვნება ეს ინსულინის ანალოგებიც, რომელზედაც ჩვენ საუბრობთ და ხა გადაუხვიეთ ოდნავ საუბრის თემას. ეხლა ამ იდეალურ პრეპარატებთან დაკავშირებით, ეს პრეპარატები მოდის უკვე მოდის გზაშია, უკვე ჩვენ ვიცით ამის შესახებ, უკვე მათ სახელებიც კი აქვთ დარქმეული, ზოგიერთ აბრევიატურა შემოკლებული ციფრებით და ასოების მიხედვით, ასოებში ჩადებული არის ავტორების ინიციალები, ვინც აკეთებს ამ კვლევით მუშაობას. საინტერესო არის, კვლევარები, გზის კვლევარი, ანუ guideline-ი ინგლისურ ენაზე, ეს არის სახელმძღვანელო სასწავლებელი წიგნები ექიმებისათვის. Წარმოიდგინეთ, ადრე 20 წელიწადში ერთი წერებოდა ესეთი guideline. Შემდეგ 10 წელიწადში ერთხელ წერებოდა. Ეხლა თითქმის ყოველ წელს ახალი guideline შემოდის. Და რატო? Ეს სენსაცია კი არ არის, ეს კი არ უნდა ვთქვათ ექიმებს გააკვირონ სამყარო. Არამედ დაფინანსება ისეთი დიდი არის მეცნიერების. Შემოდის ახალი პრეპარატები. Უნდა გითხრათ, რომ ფარმაცევტული კომპანიები სერიულად უშვებენ ახალ პრეპარატებს, ხო? Ახალ პრეპარატებს მეცნიერები ქმნიან და მათ ჭირდებათ სოლიდური ეკონომიკური დახმარება, ფინანსური დახმარება ჭირდებათ. თანხები ჭირდებათ. Და ეს თანხები არ არის დაზოგილი. აძლევენ ამ თანხებს და სულ ახალი პრეპარატები და ახალი პრეპარატები შემოდის. Აი მე იმიტომ გავიხსენე ეს იდეალური პრეპარატები. Da, am idealuri preparate bine, gama șoabiș, receptura este fiară, am preparat și ședis insulini, ai soret insulini, analogii, am rețet și magali tehnologii, sa șoare bitare gama șoabuni, da, ideea este că vine ore prova, ce ule privat, cine le bis firma, an indoi le bis firma, an pakistanis firma, an turketis firma, am preparat bine, verușeps. Aia am hela, că e canare, rusetita, tem soplios, iar aghitașineps, da, ajgaruneps, am iar asta. Ერთი პრეპარატი არ აქვს შექმნილი ანტიდიაბეტური. Წარმოიდგინეთ, არც უზრუნია ამ პრეპარატისათვის. Აი, პატარა ქვეყანაა ესეთი, დანია. Და დანიასა აქვს, ესე იგი, წარმოიდგინეთ, საუკეთესო ინსულინის პრეპარატები არა. Აი, გვერდზე ჰოლანდია არის, ხო, ნიდერლანდები. Აი, ესეთი ეკონომიკურად გიგანტი ქვეყანა არის, თავის მაჩვენებლები. მათაც არ აქვს თავისი ინსულინის პრეპარატი. Აი, ესენი მეცნიერები ქმნიან ამას და პრიორიტეტები, რაც არის მათ მიერ მიღწეული, ამას იყენებენ. Ჩვენ რა როლი გვაქვს ახლა? Ჩვენ მთავარი როლი ისა გვაქვს, რომ ინფორმაცია უნდა ვიცოდეს სწორი და ჩვენთან უნდა იყოს, ესე იგი, მოწოდებული ის, რომ ექიმებს ვასწავლოთ და ესეთი პროგრამა უნდა იყოს ყოველთვის, რომ ავადმყოფების მოტივირებულები იყვნენ, ინფორმირებულები იყვნენ. Და საერთოდ მე ფიქრობ, რომ აი ტენდერის ჩატარების სისტემა ძალიან მოძველდა საქართველოში. Zogadat marto as insulinis tenderebs ki arekheba, zogadat ekheba sartut kveqnis ekonomikis martvas. Khshirat televiziit vismet ro aman iman daarqia tenderis kanonebs. Am tenderis shesakhel kanonebi shemushvebuli akt, rom umtavrobas ak shemushvebuli. Rogors batoni bidzina Ivanishvili ambobs, eseni ivnen banditebi, matqoarebi და გილაურის მიერ დაწესებული კანონები, გილაური თვითონ ეხლა ესეთი დონის, თქვათ, მოღვაწე არ იყო სახელმწიფო, რომ ინტელექტით გამორჩეული იყო, გვახსოვს ჩვენ კარგად, რომ მას ყოველთვის დაცინოდნენ მისი დაბალი ინტელექტის გამო. Და მის მიერ შემუშავებული კანონები იმართება საქართველოს ეკონომიკა და მომავალი. Და შეზღუდულია, დროზე ვერ აკეთებენ ამ ტენდერებს, ვერ ატარებენ. ჯანდაცვის სამინისტროს
როლი არის რომ ავანტოფების გომორება გაუმჯობესოს და მე უნდა გითხრათ რომ ისინი არასოდეს ხელოვნურად არ ამას აჩერებენ ან აკნინებენ როლს ამისას მაგრამ ტენდერების ეს უაზრო რაღაც ტენდერების შექმნა მათ როლს აკნინებს ამერიკის შეერთებულ შტატებში დიდ ბრიტანეთში სადაც პრობლემა არ არის პაციენტების წამლებით მომარაგება როგორ ატარებენ ტენდერს დიდ ბრიტანეთში დიაბეტის ასოციაცია ატარებს ამ ტენდერს წამლებთან დაკავშირებით მას აქვს პირდაპირი კავშირი პაციენტებთან მას აქვს საშუალება რომ ინფორმაცია მისცეს თუ პაციენტებს ამდობენ რომ ტენდერის ჩატარება ვერ უნდა ჩააბარო ჩვენთანაც საჭირო არის რომ ისეთივე მოდელი იყოს აი როგორიც არ თქვა ამერიკაში ამერიკას რო ბაძებთ ყველაფერს და თავისუფალი საზოგადოება იყოს ისეთი რაღაც ეხლა ხო ცნობილი ამბავი არის რომ გასული მთავრობის ჩვენი ხალხის მიერ დაწუნებული მთავრობის დროს ბევრი კანონი შემორჩა ტენდერებსაც როგორ ატარებდნენ ინსულინის ტენდერს ხო გასაგებია საიდან მოდიოდა ვინ ერეოდა ამას საქართველოს თანამედროვე ვითომ ჭყალებში ვიძახი იმ პოლიციის რომელიც ძალიან დემოკრატიულად ექცეოდა ხალხს იმის ოჯახის წევრები ერეოდნენ ამ ტენდერის შედეგებში როგორ ყოფილიყო რამდენჯერმე ჩაერვინენ მაგრამ ცხვირი მოიტეხეს იმ მხრივ რომ არაფერიც არ გამოუვიდათ სულ ჰქონდათ ყალბი დოკუმენტები წარმოდგენილი იმიტომ რომ არც ერთი სერიოზული ფირმა უცხოეთის მათ არ დაუკავშირდა იმიტომ რომ მათ არ ჰქონდათ ის სახე რომელიც უნდა ქონოდათ ასე რომ ინსულინი ისეთი თემა არის რომელიც ეხება ავანტოფის ჯანმრთელობას და ზოგიერთი ვაი პოლიტიკოსებიც ერევიან რომ გაამდიდრონ თავიანთი ვითომ ფულები აქვს ეხლა ვითომ ფულებს ვერ აკეთებდნენ სხვა გზებით ყველაფერში ცხვირი ჰქონდათ ჩაყოფილი პირველ ქალბატონებსაც და ყველაფერი ზოგიერთი პირველი ქალბატონი სახელმწიფოს ინტერესებს იცავს ეგ ზოგი პირიქით ინტერესებს სპეკულატიურად თავის ინტერესებზე გადააქტა გააიგივებს ხო ერთ-ერთ ხელმძღვანელზე საქართველოში როცა მან თქვა რომ ეკონომიკის მდგომარეობა კარგად არისო ჩვენი სატირიკოსები ხუმრობდნენ ალბათ საკუთარი ოჯახის ბიუჯეტში აერია საქართველოს ბიუჯეტიო საქართველოს ბიუჯეტი იყო მინუსებში და აცხადებდნენ რომ ეკონომიკის საკითხები კარგად აქვს ინსულინი ახლა ჩვენ სახელმწიფოსათვის სულ რამდენიმე წლის წინ თქვათ ინსულინის მხრივ საქართველოსში არასოდეს არ ჩანდა განსაკუთრებული სიძნელები თუმცა ჰორიზონტის უკან აუცილებლად უნდა დავინახოთ ის ამბავი რომ წარსულის ორი უკან უნდა დავინახოთ იქ რომ ბევრი სიძნელები იყო რასაკვირველია ბევრი სიძნელები იყო ხელოვნურად შექმნილი იმიტომ რომ ამ საქმეებში ერეოდა ის ხალხი რომელსაც არაფერი სიტყვა არ ეთქმოდა არც ერთი ავანტყოფი არ უნახიათ ავანტყოფებზე პასუხს არ აგებენ ჩვენ ვაგებთ პასუხს ჩვენი ავანტყოფი გვაბარებს ჩვენ და გვანდობს თავის ყველაზე ძვირფას რამეს რაც არის ჯანმრთელობა თავის სიცოცხლეს გვანდობს და ჩვენ ახლა ინსულინის პრეპარატები თუ ექიმებმა მისცეს ცუდი პრეპარატები ავანტყოფს რა მოუვა მაშინ ესე იგი ეს ყველაფერი დასანგრევი არის მაშინ ეს სისტემა თუ ესე არის რომ ექიმები დაუნიშნავენ ავანტყოფებს ეს პრეპარატებს რომელიც მათავნებს პირიქით ჩვენით ყველაზე ესე იგი აი სულიერი მოთხოვნა არის რომ ჩვენ ავანტყოფებს გქონდეს ყველაზე თანამედროვე პრეპარატები ჩვენ რაღაც მოდასაყოლილი ხალხი არა ვართ თუმცა მოდასაც ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს რაც ვიარქ დიაბეტიან პაციენტს რა სჭამს ყოველდღიურად გარდა ინსულინის პრეპარატებისას მას ბევრი რამე ჭირდება ამიტომ დიაბეტიან პაციენტებს შესაძლებელია რომ პენსიას კი ქონდეს მეტი ან სახელმწიფომ დამატებით თანხები მისცეს ეხლა ჩვენ ინსულინის პრეპარატების მოსახლეობას მთლიანად ვერ ვაძლევთ ინსულინის ანალოგის პრეპარატებს საჭიროა რომ მთლიანად მივცეთ გარდა ამისა ჩვენთან რეგიონებში უნდა იყოს ესე რომ იყოს თანამედროვე ლაბორატორიები თანამედროვე კლინიკები ხო სადაც რო კამპანიების მიერ შექმნილი კლინიკები ნაბი წინ გადადგული ნაბიჯი იყო მაგრამ ისინი გაჩერდნენ რა ვარიანტში გაჩერდნენ რომ ექიმებს ვერ აძლევენ კვალიფიკაციას ექიმები რომლებიც სადაც რო კამპანიაში მუშაობენ მათ წარმოდგენა არ აქვს საერთოდ იმ თანამედროვე მიმდინარეობაზე რომელიც დღეს არის მაგალითად პროფილაქტიკური მედიცინა და სხვადასხვა ინსულინი პროფილაქტიკურ მედიცინაში არ გამოიყენება პირველადი პროფილაქტიკისათვის დიაბეტის არ გამოიყენება. აუკე მეორადი და მესამეული პროფილაქტიკისათვის გამოიყენება. ეხლა რა დროს ვიყენებთ ჩვენ ყველაზე თანამედროვე მეთოდს, თქვათ მიდგომის, თქვათ პომპებით თერაპიას. ინსულინის გუშებით შეყვანა ორგანიში. ეს ფანტასტიკურად თანამედროვე რამ არის. ინსულინი რო გამოიგონოს, მაშინ ამის შესახებ მათ წარმოდგენაც არ გქონდათ. აი ჩვენ წინაგადაცემაში ვახსენეთ გამოჩენილი ადამიანები, ვისაც დიაბეტი ჰქონდა და ვისაც ინსულინს უკეთებდნენ. იმ დროსაც არაფერი არ იყო. არც ნიკიტა ხრუშოვის დროს იყო არაფერი მსგავსი, არც ეზენჰაუერის დროს იყო. აი გამოჩენილი
მხატვარი იყო ფრანგი ესპანელი მხატვარი პიკასო მის დროსაც არაფერი არ იყო მსგავსი ახალი რაღაც თუმცა მისი ნახატები სალვადორ დალის ნახატები და ეს იმას მიგვითითებს რომ ტექნიკისკენ მისწრაფება ჰქონდათ მაღალი ტექნოლოგიების ხრი მისწრაფება ჰქონდა სალვადორ დალი ხატავდა სპილოს მაღალ ფეხებზე და ჟირაფის ფეხები დაუღენა სპილოს რატო იმიტომ რომ გაამაღლა რომ ესეთი სიძლიერე უნდა ჰქონდეს შორეული ხედვას რომ მან დაინახოს აი ჩვენ ლაპარაკობთ ახალ პრეპარატებზე რომ ახალი პრეპარატები დავინახოთ რომ მოდის მარტო ჩვენი დანახვა რო არ არის პაციენტებმა უნდა გაითავისონ წარმოიდგინეთ ერთ ტაბლეტში ან ერთ ინექციაში ერთ დროულად ხდება რეგულაცია სისხლის შაქრის ინსულინის და გლუკაგონის ანუ პაციენტს არ ექნება მაღალი შაქარი რომელიც კლავს ადამიანს პირველ რიგში სწრაფად აბერებს ეხლა სწრაფ მაღალი შაქარი რა არის ადამიანის ორგანიზმისთვის და რამე ხასიათით თუ შეიძლება რომ პაციენტებისათვის გასაგებენაზე წარმოთქვათ მაღალი შაქარი ყველა პაციენტისთვის ასოცირდება იმედია დღესდღეობით უკვე დიაბეტის მწვავე და ქრონიკულ გართულებებთან თვალის დაზიანებასთან თირკმლის გულის თავის ტვინის ქვედა კიდურების ეს უკვე მე მგონი კარგად იციან ჩვენ პაციენტებს რატომ მე დავამატებდი მაგას წარმოგიდგენიათ რომ დიაბეტისაგან გართულებული თვალი დაავადებები უფრო მეტია ქვედრითი წონა რაოდენობა მისი ვიდრე სხვა თვალის დაავადებებისგან გამოწვეული მხედველობის დაქვეითება სიბრმავე ყველაფერი ეს ერთად აღებული სხვარი შტამბიშთან რაც შეეხება ქვედა კიდურების დიაბეტისაგან გამოწვეული განგრენა და შემდეგ ამპუტაცია აღემატება ყველა იმ მიზეზებს რომლითგანაც შეიძლება ამპუტირებული იქნას ქვედა კიდური მათ შორის ომისგან ბომბებისაგან და ნაღმებისაგან აფეთქებული წარმოიდგინეთ და დაზიანებული ქვედა კიდურები ხვარი შტამბიშთანი თირკმლის უკმარისობის პირველი მიზეზი განსაკუთრებით ტიპი 1 დიაბეტის დროს არის დიაბეტი თირკმლის უკმარისობის ეს ძალიან ძვირად ღირებული დაავადება ქვედა კიდურების ასევე დაზიანება სისხლძარღვების ნეიროპათია არის დაკავშირებული დიაბეტთან დეპრესიული მდგომარეობა არის დეპრესია უძღვის წინ დიაბეტს და მოუვლელი დიაბეტის დროს ვითარდება ასევე დეპრესია აქედან გამომდინარე ამ ვითომ არაფერი არ არის პრეპარატი არა ერთი თავი პატარა ინსულინის პრეპარატები რამდენ რამესთან არის დაკავშირებული როგორ შეიძლება იხსნას პაციენტი დროზე დაწყებული თერაპია ყველა გართულებას შეაჩერებს ყველა გართულებას რომელიც დიაბეტისაგან არის გამოწვეული ხოლო ის გართულებები რომელიც ცალკე კომორბიდული დაავადებებისგან ვითარდება ცალკე ყველა დაავადებას უნდა საჭირო მოულა და მკურნალობა უნდა გარკვეული იქნოს ეთიოპათოგენეზური რგოლი და ამის შემდეგ უნდა იყოს ჩართული დამატებით პრეპარატები ჩვენი დიაბეტოლოგები ძალიან პროგრესულად მოაზროვნე ხალხი იყო აი ერთ ექიმს ვერ დამისახელებთ რომელსაც ეღალატოს საერთო პრინციპებისათვის ან რაიმე რადიკალურად სწარი აზრი შემოეხიოს ვინმესათვის რომ გაეტანოს ეს ისე იფილტრება ეს იგივე ეს გაიდლაინები 60 ქვეყნის ექსპერტები იხილავენ წარმოდგინეთ ნაციონალურ დონეზე საერთაშორისო დონეზე თუ რამე ახალი იქნა უცირბოთ შეცვლილი იქნება და დამატებული იქნება ამას დაკავშირებით და ძალიან ესე იგი უნდა გითხრათ რომ მაღალი მორალის მქონე ხალხი არ და ძალიან კარგად მუშაობენ ჩვენ წელს შეხვედრები გვექნება საქართველოში ერთი შეხვედრა გვექნება დიაბეტის საერთაშორისო ფედერაციის რეგიონის თბილისში ჩატარდება მოსაუბნელია რომ ჩამოვლენ ევროპის პრეზიდენტები ამ ასოციაციის მე პრეზიდენტებს იმის თუ ვამბობ რომ ეხლა ყოველთვის იცით რომ სამომავლო პრეზიდენტი არჩეული არის რომ რეალურ დღევანდელ პრეზიდენტთან ჩამოვა სამომავლო პრეზიდენტიც ასევე მოსაუბნელია რომ ჩამოვლენ დიაბეტის საერთაშორისო ფედერაციის პრეზიდენტი და სამომავლო პრეზიდენტებიც როგორც ევროპის ასევე მსოფლიო ფედერაციის შემდეგ მაისის ბოლოს იქნება თბილისში უწყვეტი სამედიცინო სწავლების კურსები რომელსაც ატარებს ევროპის დიაბეტის შესწავლის ასოციაცია 10-ზე მეტი გამოჩენილი პროფესორი ჩამოვა და 200-ზე მეტ მსმენელს წავკითხავს ლექციას მათ შორის თითქმის ყველა დიპლომირებული ენდოკრინოლოგი დაესწრება კურსებს და მეზობელი ქვეყნებიდანაც ჩამოვლენ მათ შორის აზერბაიჯანიდან ასევე სომხეთიდან უზბეკეთი ყირგიზეთი და ყაზახეთი შესაძლებელია რომ ჩამოვიდეს ასევე სტუმრები უკრაინიდან და რუსეთიდან და უნდა გითხრათ რომ ჩვენი შეხვედრების დროს არავითარი პოლიტიკური დისკუსიები ერთმანეთთან არ არის ჩვენ ამ ამ ტიპის ინტერესებს
diabetis magal doneze da cine bu interesips va cine bt upro magla vidre raime se gii am politicu lidere pșoris se dinglau bata utahmul baris. Insulin terapia sunt dacă și rebit. Samu am luat, ce în gândaro, pacientep scundet didi roli am asta dacă și rebit. Da, e gana trebuie să dacă și rebit, tu ga gete pe comentarii scal gifle. Pacientis განათლება სანიციტა ხაზგასმით მინდა ვთქვა. Ინსულინ თერაპიასთან დაკავშირებით ჯერ კიდე არსებობს რაღაც ისეთი მოძველებული წარმოდგენები, ძალიან ხშირად არის პაციენტი, რომელიც გეუბნება, რომ აი ინსულინზე თუ ინსულინს თუ გავიკეთებ, მე ალბათ ვეღარ მოვიხდები. Ანუ კარგი იქნებოდა, რომ გაგვეშღერებინა, რომ არსებობს დროებითი ინსულინ თერაპიის რეჟიმი, როდესაც გარკვეული სიტუაციის გამო და უშოთ გარკვეული გარკვეულ პერიოდში, ცხოვრების გარკვეულ პერიოდში ადამიანს სჭირდება დროებითი ინსულინ თერაპია. ესეთი რამ რეალურად არსებობს. Ანუ ინსულინის დანიშნვა და ინსულინის მოხსნა შესაძლებელია ორივე. Არის შემთხვევები, როდესაც ინსულინს ნიშნავთ ჰიპერგლიკემიის მოწესრიგების გამო. Არის შემთხვევები, როდესაც ინსულინი დროებითი ინიშნება სხვადასხვა ოპერაციების დროს. Ასევე სხვადასხვა ინფექციური პათოლოგიების დროს. Ამიტომ ამისი გააზრება და სწორად დანახვა არის ძალიან მნიშვნელოვანი პაციენტის მხრიდან. Ეს ერთი მომენტი. Მეორე მომენტი, როდესაც პაციენტს სჭირდება ინსულინ თერაპია ხანგრძლივად. Ამ შემთხვევაში ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია პაციენტის და მისი ოჯახის წევრების განათლება. Pacientul unde se ezlos insulin terapie este orat dar martva. Dalim didi nu știu ova ca eu ca urger ca ișgera ჩვენს am cadet se mașe insulin și prițe bis elementarul de orat se ezena. Întoro aptia că cu tava zops ori vesahis priț pacientul ma unde ițotes romeliș priții ridos. Și dacă conie este ce am trebuit ce am practicat și ძალიან ხშირად ყოფილა რომ აი დავშოთ მიგვითითებინა ბია დაგვიწერია კიდევაც რომ უნდა შეიძინოს ასერთეულიანი შპრიცი მაგრამ პაციენტს მაინც შეუძენია 40-იანი და რომ მეკითხები რატომ აი ხომ გიწერია ხომ გითხარით ხომ აგიხსენით რა ვიცი მომცა აფთიაქში ისიც ხომ ექიმია ну ესეთი რაღაც ანუ აი განათლებას და არა ერთჯერად განათლებას პაციენტის და მისი ოჯახის წევრების აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა იმიტომ რომ ინფორმაციას რომელსაც ერთხელ გადასცემ დავშოთ იქ ინდივიდუალური კონსულტაციის დროს ან თუნდაც ჯგუფური კონსულტაციის დროს. Ეს ინფორმაცია ნაწილობრივ ილექება, ნაწილობრივ უკუიქდება პაციენტის მიერ, ხომ? ამახსოვდება ამ ინფორმაციის ძალიან ისეთი მცირე პროცენტი. Ამის შემდეგ საჭიროა ხელახლა იგივე ინფორმაციის მიწოდება, სადღაც ორი კვირის შემდეგ, სამი თვის შემდეგ კიდევ ხელახლა და პრაქტიკულად ამ თემებზე საუბარი, ამ ინსულინ თერაპიის ელემენტარულად ტექნიკაზე პაციენტისთვის არის პრაქტიკულად ყველა კონსულტაციაზე განსახილველი და საჭირო. Გარდა ამისა, ინსულინ თერაპიის სწორად წარმოთვაში ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს დიეტთერაპიის სწორად დანიშვას, იმიტომ რომ ეს ორი ერთმანეთთან არის ისეთ მჭიდრო ჯაჭვში, ერთი მეორის გარეშე უაზრობა, ისევე როგორც მეორე პირველის გარეშე. Აქედან გამომდინარე დიეტოლოგის ჩართვას ინტენსიურად და დიეტის მუდმივ კონტროლს აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა. ხშირად არის ჩვენ გვექნება შემდეგ საუბარი შემდეგ გადაცემაში დიეტის შესახებ და სწორი კვების შესახებ მე ვიტყოდი დიეტა რატომღაც ჩვენი პაციენტებისთვის ასოცირდება შიმშილთან. Სულ ვამბობ რომ ჩვენ სულაც არ გვინდა რომ თქვენი შიმშილო თქვენ უბრალოდ უნდა გაიგოთ რა არის სწორი კვება და უნდა მიიღოთ ის რაც თქვენთვის არის აუცილებელი და არ უნდა მიიღოთ ის რაც არ არის საჭირო. Არა მარტო დიაბეტის მქონე პაციენტისთვის, არამედ საერთოდ სწორი კვება ყველა ადამიანისთვის ერთნაირად არის საჭირო. აქედან გამომდინარე ჩვენ ოჯახის წევრების განათლება, ზოგადად აი დიაბეტიან პაციენტს ძალიან ხშირად ყოფილა შემთხვევა, აი ცოლ-ქმარი დაუშვათ, ერთმანეთს ეკინკლებენ, ეუბნებიან, აი წინ რომ მიდებ დაუშვათ იმ სააკვებს, რომელიც არ შეიძლება, აბა მე რა ვქნა, მინდა. აბსოლუტურად მართალი არის პაციენტი ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ ოჯახის წევრი თუ ხელს არ შეუწყობს და მართლა წინ დაუდებს, დაუშვათ იგივე შოკოლადს, რომელიც მას უყვარს და არ ეჭმება. ხო შეიძლება რომ არ და აბა რა ქნა, შვილიშვილები მყავს და ხომ არ დავმალავ. Ну, ეს ისეთი ნიუანსებია, რომელიც ალბათ მართლა საჭიროა ექიმთან ერთად. დღესასწაულის დროს იციან. Ну, ოღარეს იგი შეზღუდოს, დაივიწყებენ და ყველაფერი უნდა მიირთვან. Და მე ხუმრობით ვეუბნები, რომ თქვენ კი ბატონო გინდათ ეს ყველაფერი, მაგრამ მაშინ დიაბეტს დაურეკეთ, რომ დიაბეტმაც დაისვენოს, დასვენების დღესასწაულის დღესასწაული იყოს და შეუძლებელია. Როგორ არის ისე ჩვენ ხალხს გუნია, რომ დიაბეტი, შაქრიანი დიაბეტი ეს არის
კბილი ქვეყანა, რომ ეს არის მარტო პოზიტიური ამბავი. Ამ დროს დიაბეტი არის როგორც დაავადება, როგორც ესე იგი რეციდივისტი. Მავნე ყოველგვარი გაფრთხილების გარეშე ესხმის ადამიანს თავს და უჩხარებს ესე იგი სიბერეს და შემდეგ სხვადასხვა გართულებებს. Რა უნდა დაუპირისპიროთ ამ დაავადებას? Უნდა მუდმივი კონტროლი, მუდმივი გაზომვა, სისხლის შაქრის და მუდმივად რეკომენდაციები, რაც მიღებული არის პროფესიონალი ენდოკრინოლოგისგან, მის მიერ ამის ყველაფერს შესრულება. Ეხლა ინსულინს რო უნიშნავთ ჩვენ, თქვა, რა სიტუაცია არის დასაწყისში, მე ვთქვი, რომ ეს არის სიცოცხლის მაჩვენებელი კრიტერიუმები. სიცოცხლე უნდა შეცდეს. Ჩვენ ამ დროს ასე იგი ამ მტერს ვამარცხებთ შაქრიან დიაბეტს, მაღალ შაქარს ახალი პრეპარატებით. Ახალი პრეპარატებით და როგორ არის რა მაჩვენებელია გარდა მაღალი შაქრისა? Ასევე მაღალი შაქარი ისეთ ინტოქსიკაციას იწვევს ორგანიზმში, რომ კრეპსის ციკლი, რომელიც გენეტიკური კოდით ხდება მისი რეგულაცია, ეს ციკლი ირღვევა. Და ენერგეტიკას გლუკოზა კი არ აწოდებს, კუნთებს, ცხიმი იშლება. Ცხიმი იშლება და ამ დროს იშლება, ასე იგი, ორგანიზმში მთლიანად მეტაბოლიზმი, ტუტე, ჟავე, ტუტე რეაქცია იშლება და ორგანიზმში ხდება გადმოსროლა კეტო სხეულების, რომელიც კატასტროფულად ესე იგი იწვევს ეს ანგებადის შემცირებას, მეტაბოლიზმის დარღვევას ყველა დონეზე და ითიშება ცენტრალური ნერვული სისტემა, რამდენიმე დღის შემდეგ, მოულელობის შემდეგ, დგება კომა, სუნთქვის ცენტრის დამბლა ხდება და ამოტყოფი რამდენიმე წუთში ხდება. Ჩვენ ჰქონია შემთხვევა ადრე, ესე იგი ადრეულ პერიოდში, უფრო ნაკლებად იყო ესე იგი რაღაცა, ესეთი არ ვიცი რა ხდებოდა, ესე გავლენა ექიმებს ნაკლებად ჰქონდათ ამოტყოფების ქცევებზე და მოტივაციაზე. ერთ-ერთ ოჯახში ფსიქიატრი დედა იყო და შვილს უთხრა, რომ ეხლა მე მივაგენი იმას, თქვენ ექიმებო ვერაფერით ვერ მოგარჩინეს და ამ დროს იმ ახალგაზრდა ხმასულს ჰქონდა შესანიშნავად მოულრი დიაბეტი და გადაიყვანეს ისეთ რეჟიმზე, როდესაც ინსულინი მოუხსნეს და დაპირდნენ, რომ აი სუნთქვითი პროცედურებით, ვარჯიშებით, ესეთი ღრმა ჩასუნთქვა, ახლა ჩვეულებრივად რომ ჩაისუნთქოს ღრმა ნორმალურმა კაცმა დიაბეტის გარეშე 10-ჯერ, 20-ჯერ, შეიძლება გზრუნვა დაკარგოს, შანგბადისგან ინტოქსიკაცია მოუვიდეს, ესეთი სუნთქვი. Და მესამე დღეს აცეტონი გექნება, მეოთხე დღიდან კარგად გახდებიო და მეხუთე დღეს დიაბეტი მორჩებაო და აი მეხუთე დღეს სწორედ წაიღო იმ ზეცაში იმ კაცმა წერილი. Და ოჯახის წევრები ბუნებრივ ესენი ხარ არიან დაინტერესებული, რომ თავის ახლობლები მოკლა, მაგრამ ესეთი არასერიოზული მიდგომით ვიღაცა მხატვრებს ჩააბარეს, ვიღაცა მხატვრები იყვნენ, ესე ცნობილი მხატვრებიც არიყვნენ, იმიტომ რომ მათი ნახატები არავინ არ იცის, ვიღაცა ეს ნასწავლი ყურმოკრული სიტუაციით. ესეთ ეხლა ვფიქრობ საქართველოში ექიმბაშები, თუ ბედავენ ხოლმე, ეხლა თუ პაციენტი მივა მოატყვილებინებს თავს და არც ერთი ესეთი ის ხალხი, რომელიც იყენებს თქვა ბუნებრივ წამლებს, ისა სერიოზული ადამიანი არასოდეს აკეთებს ამას. ჩვენი ჰომეოპათების საზოგადოების თავმჯდომარე არის ჩვენი მეგობარი ქალბატონი თინა და ისიც იძახის, რომ ჰომეოპათი, რომელიც უნიშნავს დიაბეტის დროს, ტიპი 1-ის დროს რაიმე ჰომეოპათური პრეპარატს, ეს დანაშაულად ითვლება და მათ აკრძალული აქვთ. ამიტომ პროფესიონალი ჰომეოპათი არასოდეს არ ჩაერევა ტიპი 1 დიაბეტის მკურნალობის საქმეში და რაღაცა სხვის მიერ გაკეთებულ საქმეს მერე მიითვისებს, ანუ სხვის მიერ წარმატება, შეიძლება დაემთხვეს იმ დროს მისი პრეპარატის გამოყენება. აქედან გამომდინარე, ინსულინ თერაპია იმ ავანტყოფებში, რომელსაც ჭირდება ინსულინის თერაპია, ყველაზე კარგი არის და ყველაზე მისაღები არის. რა შეეხება პომპ თერაპიას, ერთადერთი შეიძლება კონტინგენტი, ამას შესახებ ისაუბრებს ჩვენი ექიმი ნინო ნადირაძე, შეიძლება ავარჩიოთ ის კონტინგენტი ლიმიტის მხრივ, რომ არ დავუშვათ ამ თერაპიაზე მოხუცები, რომელსაც შეიძლება მეხსიერება ღალატობს. აი ეს არის დანარჩენი, ესე იგი თერაპია შეიძლება ჩატარდეს. დიდი პერსპექტივა აქვს და აი ეს გამოგონება ნობელის პრემიით იყო, კიდევ ერთხელ გავიმეორებ, დაჯილდოებული და შესაძლებელია, რომ ამ გზაზე, ინსულინის თერაპიის გზაზე კიდე მრავალი თქვა საგმირო საქმენი გავიგოთ ჩვენ, მე ვიძახი საგმირო საქმენი დადებითად და ბევრ ესე იგი სასაცილო ესე იგი გმირებს ბოლო მოუღოთ ისევე, როგორც ისტორია საერთოდ ხოლმე თავის ადგილს ესვამს. იქნება ეს პოლიტიკოსები, რომელიც ერევიან ინსულინ თერაპიის საქმეში, ან მათი ოჯახის წევრები, რომელიც ტენდერის საქმეებში ერევიან. ისე საერთოდ
ჩვენი ხელისუფლებიდან უფრო მეტი არჩევანი უნდა ქონდეთ სერიოზულ საკითხებზე და უნდა პარტნიორობდეს ჩვენთან. Იგივე ქალაქის მერია, რომელსაც ადრე ბიუჯეტი არ ჰქონდა მედიცინაში, ჯანდაცვაში, ეხლას ვერაფერს ვერ ხედავთ, აქ ბიუჯეტი თუ არა, არ ვიცით ჩვენ. ჩვენ მთავრობის ბიუჯეტი კი ვიცით, ბატონო, მაგრამ წინასწარ კიდე უნდა მეტი გავაკეთოთ ჩვენ დიაბეტიანი პაციენტებისათვის, უნდა ვიბრძოლოთ, რომ დიაბეტის შემთხვევები ნაკლები იყოს და თუ არის ის შემთხვევა ამ დიაბეტის დროს, ნაკლები გართულებები უნდა იყოს. ძალაერთობაშია, ეს არის დევიზი საერთოდ ყველა აკადემიური ასოციაციის. Mult și hodrat. Adult. Mă găseam mebit, mă găhlavat endocrinologii din unadirație, dar trebuie să nu dau vise oprot insulin terapia zianu, kerzot, șakrian diabet tipi 1, mkurnalobis metode. Șakrian diabet tipi 1, mkurnalobis metode, găhlavat insulin terapia. Insulin terapia didi khania uga danergilia, zogadat sasukadoebashi, magram unda aghnishnat is rom mdinareobs insulin terapiis mkhrit, anu mkurnalobis mkhrit gaumjobeseba. Anu ra gulisxobs amas. Rai gulisxoba amashi. Upirveles qavlis aghsanishnavia is ro tviton insulinebi arsebobs svadasva sakhis, anu 80-ian zlebamde arsebobda insulini, romelits iqo sakhaltodebda, anu ghoris insulini. Ხოლო 80-იანი წლების შემდგომ უკვე საზოგადოებაში დაინერგა ადამიანის ინსულინი, რაც არის ძალიან დიდი წინ გადადგმული ნაბიჯი პაციენტებისთვის, იმიტომ რომ ღორის ინსულინზე ძალიან ხშირად არსებობდა ალერგიული რეაქციები. ხოლო რაც შეეხება ადამიანის ინსულინს, რომელიც დღეს უკვე გამოიყენება ძალიან ფართოდ მთელ მსოფლიოში, ალერგიული რეაქციები, როგორც ასეთი, უკვე იმუნური რეაქციები დადასტურებული არ არის. Თვითონ ინსულინ თერაპია გახლავთ, როგორც უკვე მოგახსენეთ, სხვადასხვა სახის. Ეს არის, ანუ კლასიფიცირებას თუ გავაკეთებთ, მისი მოქმედების ხანგრძლივობის მიხედვით არის ულტრახან მოკლე მოქმედების ინსულინი გახლავთ, ეს არის მოკლე მოქმედების ინსულინი, გახანგრძლივებული ინსულინები და ხანგრძლივი მოქმედების ინსულინი. Ასევე კლასიფიცირება შეიძლება გავაკეთოთ, რომ არსებობს ადამიანის ინსულინის ხუთი ანალოგი დღეს კაცობრიობაში და ესენი გახლავთ. Სამი ულტრახან მოკლე მოქმედების ინსულინი აქედან, ხოლო ორი გახანგრძლივებული ინსულინი. ახლა რაც შეეხება უფრო კონკრეტულად ამ ულტრახან მოკლე მოქმედების ინსულინებს, ეს გახლავთ ნოვორაპიდის სახელწოდებით, რომელიც უკვე იცის ძალიან ჩვენმა ბევრმა პაციენტმა, აპიდრას სახელწოდებით და ჰუმალოგის სახელწოდებით. ეს არის სამი ულტრახან მოკლე ინსულინი, რომელიც უკვე დაგისახელეთ, და ასევე ორი გახანგრძლივებული, ეს არის ლევემირის და ლანტოსის სახელწოდებით. Უნდა აღინიშნოს, რომ დღეს საქართველოში ჯანდაცვის სამინისტრო ჩვენს პაციენტებს უფასოდ მიაწვდის ამ ულტრახან მოკლე მოქმედების ინსულინებისგან ერთ-ერთს და ეს გახლავთ აპიდრა, ხოლო მეორე გახლავთ გახანგრძლივებული ინსულინი, ეს არის ლანტოსი. Და ჩვენი პაციენტებისთვის ეს არის ძალიან დიდი წინ გადადგმული ნაბიჯი, იმიტომ რომ მათ არ უწევთ ამ ინსულინების შეძენა. Გარდა ამისა, მეწეღან კლასიფიცირება გავაკეთე ინსულინებისა თავისი მოქმედების ხანგრძლივობის მიხედვით. Ну ультрахан мокле мокмедების ინსულინებზე უკვე ვისაუბრეთ. Ასევე გახლავთ ხან მოკლე მოქმედების ინსულინი, რომელიც ასევე უფასოდ მიეწოდება ჩვენს პაციენტებს, მაგალითად ისინი ამას იცნობენ როგორც აქტრაბიდი, ანუ ასეთი სახელწოდებით. Გახლავთ ასევე გახანგრძლივებული მოქმედების ინსულინი, ისევ და ისევ მიეწოდებათ უფასოდ ჯანდაცვის პროგრამის მიხედვით და ეს გახლავთ ინსულატარტი. Ხან მოკლე მოქმედების ინსულინი, ასევე არსებობს ხან მოკლე მოქმედების ინსულინი, რომელსაც ვისაუბრეთ, ეს გახლავთ აქტრაბიდის სახელწოდებით, თქვენ მისი მოქმედება ხდება ცოტა სხვანაირად, ანუ საკვების მიღებამდე პაციენტი სადღაც 30 წუთით ადრე იკეთებს ამ ინექციას, მოქმედების პიკი, ანუ მაქსიმალური დონე სისხლში ამ ინსულინის აღწევს სადღაც 2 საათის შემდეგ, ხოლო თავის მოქმედებას ამთავრებს სადღაც 6 საათის შემდეგ. Ასევე უნდა ვისაუბროთ გახანგრძლივებული ინსულინზე, ეს გახლავთ მაგალითად ინსულატარტის სახელწოდებით, რომლის მოქმედების პიკიც ასევე, ანუ გაკეთებიდან სადღაც 6 საათის შემდეგ აღწევს ის პიკს, ანუ ასე ვთქვათ, მაქსიმალური მოქმედება მისი აღინიშნება სადღაც 6-7 საათის შემდეგ, ხოლო ასე ვთქვათ, თავის მოქმედებას ამთავრებს სადღაც 10-20 საათის შემდგომ. Და ყველაზე ბოლოს ეს გახლავთ ლანტოსი, ანუ იგივე გლარგინი, რომელსაც მოქმედების პიკი საერთოდ არ გააჩნია. Და ესეც ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ
Pacientebs განსაკუთრებით, ვისაც აღენიშნებათ ჰიპოგლიკემიური მდგომარეობა, ძირითადად კი ეს არის ღამის საათებში, ასეთი ინსულინის გამოყენება მათთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ პიკის დროს, როგორც უკვე მოგახსენეთ, ეს იმას ნიშნავს, რომ ინსულინის კონცენტრაცია სისხლში აღწევს ძალიან მაღალ დონეს და ამან შეიძლება გამოიწვიოს ჰიპოგლიკემიური მდგომარეობა. Ხოლო პაციენტებში, სადაც არის ლაბილური მიმდინარეობა შაქრიანი დიაბეტის, ინსულინ გლარგინის, ანუ იგივე ლანტუსის სახელწოდებით იცნობენ მათ პაციენტები, ამ ინსულინის გამოყენება არის ძალიან მნიშვნელოვანი. Ეხლა ინსულინის, ასე ვთქვათ, ინექციის მეთოდები. Როგორ შეიძლება პაციენტმა ინექცია გაიკეთოს, ხო? Ეს არის ძირითადად შპრიცის საშუალებით, რომელიც იხედება ყველა აფთიაქში აბსოლუტურად და დღეს მოწოდებულია, რომ ეს ძალიან დიდ შეცდომას უშვებენ ხოლმე პაციენტები, ხანდახან ყიდულობენ შპრიცს, რომელიც არის 41-ეულიანი. Უკვე ესეთი ინსულინები აღარ გამოდის, უნდა შეიძინონ აუცილებლად შპრიცი, რომელიც არის 101-ეულიანი, ანუ ეს რას გულისხმობს? 1 მილილიტრი ინსულინში არის 101-ეული ინსულინი. Და როდესაც ჩვენ პაციენტებს უწევთ ინსულინის ერთეულების რაოდენობას, იქ ვუთითებთ, რომ აუცილებლად უნდა ეს აღებული იქნას იმ შპრიცში, რომელიც არის ამისთვის განკუთვნილი, ანუ 101-ეულიანი შპრიცი. Ამაზე თუ შეიძლება გამომახვილოთ ძალიან დიდი ყურადღება. Გარდა ამისა, ინსულინის შეყვანის სხვა მეთოდიც არსებობს, ეს მეთოდი არის შპრიც კალამი. Არსებობს ერთჯერადი მოხმარების კალმები, არსებობს მრავალჯერადი მოხმარების კალმები, აი ერთჯერადი მოხმარების კალმებს მაგალითად აპიდრა უკვე გამზადებულ ვარიანტში, ჯანდაცვის პროგრამით ისევ და ისევ უფასოდ მიეწოდება ჩვენს პაციენტებს. Ну, აქვთ ასევე შესაძლებლობა, თუ პაციენტებს თვითონ აინტერესებთ, შეიძინოთ მრავალჯერადი მოხმარ, შეიძინონ მრავალჯერადი მოხმარების შპრიც კალმები. Და რასაკვირველია, ყველაზე თანამედროვე მეთოდი, რომლის საშუალებითაც ხდება დღეს ინსულინის შეყვანა ორგანიზმში, ეს გახლავთ ინსულინის პომპა, ტუმბო, ანუ ინსულინის პომპა. Ინსულინის ტუმბო, ანუ ინსულინის პომპა, ეს არის თანამედროვე აპარატურა, შეიძლება დავარქვათ, რომელიც ზომით ხედავთ, რომ არის ძალიან პატარა, ეს არის დაახლოებით მობილური სხელა, არის ძალიან კომფორტული სატარებლად, მინდა გითხრათ, და ყველაზე მნიშვნელოვანი, რაც ამ ინსულინის ტუმბოს გააჩნია, ეს არის, რომ ჩვენ შეგვიძლია ვმართოთ პაციენტი ყოველგვარი ჰიპერ და ჰიპოგლიკემიების გარეშე, ანუ რომ არ მოხდეს შაქრის ფლუქტუაცია. ეს ძალიან მნიშვნელოვანია პაციენტებისთვის, რადგანაც არ ხდება შემდგომ გართულებების ჩამოყალიბება პაციენტებში, როგორიც არის რეტინოპათია, ნეფროპათია, ანგიოპათია და უამრავი სხვა. აქ გამოიყენება, ანუ ამ პომპაში, დენებისმიერ პომპაში გამოიყენება მხოლოდ ულტრახანმოკლე მოქმედების ინსულინი, ან იშვიათ შემთხვევებში, თუ არ არის ამის შესაძლებლობა, ხანმოკლე მოქმედების ინსულინი და შესაბამისად უკვე გახანგრძლივებული და ხანგრძლივი მოქმედების ინსულინი პაციენტებს აღარ ესაჭიროებათ. Მაშინ, როდესაც პომპის გარეშე ჩვენ ძირითადად ვმართავთ პაციენტებს, როგორც გახანგრძლივებული ან ხანგრძლივი ინსულინის კომბინაცია ხდება, აუცილებლად ულტრახანმოკლე ან ხანმოკლე მოქმედების ინსულინებთან. ეხა რატო არის ეს საჭირო ეს? იმიტომ რომ ულტრახანმოკლე ან ხანმოკლე ინსულინი გამოიყენება უშუალოდ კვების წინ, ანუ მიმართულია იმაზე, თუ რას ჭამს პაციენტი, რომ არ მოხდეს შაქრის ავარდნა სისხლში. ხოლო რაც შეეხება გახანგრძლივებულ და ხანგრძლივ ინსულინებს, ისინი გამოიყენებიან მიუხედავად იმისა, პაციენტი იღებს თუ არ იღებს საკვებს. ვინაიდან ადამიანის ორგანიზმში ფიზიოლოგიურად ინსულინის გამოყოფა ხდება შესაბამისად. Ხოლო რაც შეეხება პომპურ ინსულინთერაპიას, როგორც გითხარით, გახანგრძლივებული და ხანგრძლივი ინსულინი მასში უკვე აღარ გამოიყენება, რაც ასევე ძალიან, ასე ვთქვათ, მოსახერხებელია პაციენტთათვის. Თან აღსანიშნავია ის ფაქტიც, რომ ინსულინი, რომელიც აქ გამოიყენება, იმის შეძენა პაციენტებს არ უწევთ, იმიტომ რომ იგივე ის აპიდრა, რასაც ისინი იღებენ ჯანდაცვის პროგრამით, ანუ სახელმწიფო პროგრამით, ზუსტად იგივე ინსულინი შეუძლია გამოიყენონ ასევე ინსულინის ტუმბოში. ხა რა უპირატესობები აქვს გარდა ამისა ინსულინის ტუმბოს? Ну, უპირველეს ყოვლისა ვახსენეთ ის, რომ არ ხდება ჰიპო და ჰიპერგლიკემიების მონაცვლეობა, ანუ შაქრის ვარიაბელობა არის დაყვანილი მინიმუმამდე სისხლში და შესაბამისად ამის გამო ხდება უკვე შაქრიანი დიაბეტის გართულებების თავიდან აცილება, ანუ აკეთებთ მის პრევენციას. Გარდა ამისა, რეჟიმული კლება, რომელიც ზოგადად მოწოდებულია ინსულინ თერაპიის დანიშნვის შემთხვევაში, შესაბამისად უფრო შემსუბუქებულია პომპური ინსულინ თერაპიის გამოყენების დროს. Ანუ აუცილებელი არ არის, რომ ზუსტად იმ საათებში მიიღოს პაციენტმა საკვები, როგორც დაუშვათ ეს ხდება ჩვეულებრივ შპრიცკალმების ან შპრიცის ინსულინის გამოყენების შემთხვევაში. Გარდა ამისა,
Minte aghnishno isits ro dghesdghebit chvens klinikashi pompa romelis gamoiqeneba ara marto imistvis ari gamosadegi ro insulinis shemqvani funktsia khasiatebs mas ano aseve aqs mudmivi glukometris ano sensoris funktsiats es ano rai gulisqveba am shemtkhovashi მოგეხსენებათ ძალიან კარგად რომ პაციენტებს ვისაც აქვს ჩაქრიანი დიაბეტი ტიპი 1 და თუნდა ჩაქრიანი დიაბეტი ტიპი 2 არ აქვს მნიშვნელობა ძალიან ხშირად უწევთ გლუკომეტრის ჩაქრის კონტროლი. Პომპური ინსულინ თერაპიის შემთხვევაში თუ მასში გააქტიურებული აქვს პაციენტს ის ფუნქცია რასაც ქვია სენსორი ამ შემთხვევაში უკვე გლუკომეტრის გამოყენება ხდება მინიმუმამდე. რატომ? იმიტომ რომ თვითონ პომპის საშუალებით პაციენტი პირდაპირ ეკრანზე ხედავს იმ შაქრის მონაცემს რაც მას იმ მომენტში აქვს კანქვეში. Რაც ასევე ძალიან მნიშვნელოვანია პაციენტთათვის, იმიტომ რომ ისევ და ისევ თავიდან შეიძლება ავირიდოთ ჰიპოგლიკემია, ჰიპერგლიკემია და დიაბეტი, შაქრიანი დიაბეტი შეიძლება იქნას კომპენსირებული მაქსიმალურად. Amitom, ეხლა შეიძლება გამოიყენონ პომპური ინსულინ თერაპია, ანუ ვინ შეიძლება გამოიყენოს პომპური ინსულინ თერაპია? Ეს გახლავთ პაციენტები, რომელთაც აქვს შაქრიანი დიაბეტი ტიპი 1, ეს შეიძლება იყოს შაქრიანი დიაბეტი ტიპი 2, რომელიც გახლავთ ინსულინ თერაპიაზე. Აუცილებლად ესენი გახლავთ ორსულები, ახონ ორსულობის დაგეგმარებამდე ხდება უკვე პომპური ინსულინ თერაპიის გამოყენება და შემდეგ მთელი ორსულობისა და ლაქტაციის განმავლობაში. Და რასაც კურალია პაციენტებს ვისაც სურთ უბრალოდ რომ გაიუმჯობესონ ცხოვრების ხარისხიც. Მადლობთ ყურადღებისათვის.